დღეს სოკარ ჯორჯია გაზი აჭარას წარმომადგენლები საზოგადოებრივი დარბაზის წევრებს და ბათუმის მოსახლეობას დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვდნენ საჯარო დისკუსიის თემა ქალაქზე შემოერთებულ ტერიტორიაზე გაზიფიცირების პრობლემას შეეხებოდა. კახაბერი, გონიო, კვარიათი, ეგრეთ წოდებული გოროდოკი, ბონის დასახლება ეს იმ უბნების არასრული ჩამონათვალია, სადაც ბუნებრივი აირის შეყვანა დღემდე არ განხორციელებულა. შეხვედრის დასრულების შემდეგ მოსახლეობა აღნიშნავს, რომ სოკარის წარმომადგენლებისგან კონკრეტულ შეკითხვებზე ამომწურავი პასუხები ვერ მიიღეს. სოკარის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე ქალაქის ცენტრალურ ტერიტორიაზე 28 კორპუსში ბუნებრივი აირის შეყვანა, პარალელურად კი მიწისქვეშა მკვლევავი გაზსადენის მშენებლობაც მიმდინარეობს, რომელიც წლის ბოლოსთვის დასრულდება. სოკარის მთავარი ინჟინერი ზურაბ დუნდუას განცხადებით, ადამიანური რესურსის სიმცირის გამო მთლიანი ქალაქის გაზიფიცირება ვერ ხერხდება, ამიტომ მოსახლეობას მოთმინებისკენ მოუწოდებენ. ბუნებრივი აირის განვადებით შეყვანის პროექტი ამ ეტაპზე შეჩერებულია. საკითხთან დაკავშირებით კომპანიის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე მხოლოდ შესული 6,000 განაცხადის დაკმაყოფილება ხდება. კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს ქალაქ ბათუმის ბუნებრივი აირით მომარაგებას, საზოგადოებრივი დარბაზის წევრები, რომელიც თითქმის ყველა ტერიტორიულ ერთეულიდან არიან წარმოდგენილი ქალაქ ბათუმისა, აქვს გარკვეული შეკითხვები სოკარის წარმომადგენლობასთან. კერძოდ, განსაკუთრებით ახალ შემოერთებულ ტერიტორიებზე, სადაც საერთოდ არ არის ბუნებრივი აირით მომარაგება, აინტერესებთ როდის მოხდება ბუნებრივი აირით მომარაგება კონკრეტული დასახლებების, კონკრეტული მისამართების და სწორედ დღეს სოკარის წარმომადგენლობას თან პიროვნებებს აქვს შეკითხვა, თუ როდის შეიძლება რომ ბუნებრივი აირით ისარგებლოს ბათუმის მაცხოვრებლება. მაინტერესებდა დღევანდელი შეხვედრა, მინდოდა გამეგო რომ როდის დაიწყება ჩვენი სოფლის გაზიფიცირება. სოკარის წარმომადგენლებიდან მივიღე ახლა ზოგადი პასუხი, რომ ძალიან ბევრი სამუშაო აქვთ, არ ყოფნის მათი სამუშაო, ასე ვთქვათ, რესურსები, თუ ეს ფიზიკური იქნება თუ არბად და კონკრეტულ პასუხს ვერ იძლევიან, თქვა ჩვენ სოფელში როდის დაიწყება. ამ წელს მიმდინარეობს პროექტების დამუშავება. მოხდება შემდეგ ეტაპზე ვისი განხილვა ყველაფერი და ამტკიცდება 2014 წელს. უცებ რომ კიდევ მასშტაბურად რომ მოვედოთ და მთელი აჭარა გავაკეთოთ, ამის საშუალება ნამდვილად არ არის. ამას ყველაფერს ჭირდება კვალიფიციური კადრი, ჭირდება პროექტს მუშაობა და აი მის დასრულებად ეს ყველაფერი დროს მოიცავს და ეხა უცებ რომ აი ერთი ხმათ რომ შევიდეთ და ყველა უბანში და ყველა სოფელში გაზიფიცირება დავიწყოთ, ამის საშუალება ნამდვილად არ არის.